კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეს არის ქრონიკა 2 საათზე. ახალ ამბებს თამთა გაზაშვილი გაგაცნობთ. გამოშვებაში ნახავთ. საქართველოში მაიკ პომპეოს ვიზიტი დასრულებულია. როგორია ოფიციალური ვაშინგტონის მთავარი გზავნილები? ევროსაპარლამენტო ასამბლეის წარმომადგენლები, რომლებიც 31 ოქტომბრის არჩევნებს აკვირდებოდნენ, საქართველოში პოლიტიკური მოთამაშეებს მოუწოდებენ მონაწილეობა მიიღონ ახალი პარლამენტის მუშაობაში. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა თბილისი უკვე დატოვა. მაიკ პომპეოს ერთდღიანი ვიზიტი დასრულებულია. რა გზავნილები მიიღო საქართველოს შტატების უმაღლესი თანამდებობის პირისგან, ნატა მახვილაძე გვერდდება თემის დეტალებით. წლის ყველაზე მნიშვნელოვანი ვიზიტი დასრულებულია. მაიკ პომპეომ თბილის 19 საათის განმავლობაში სტუმრობდა 4 ოფიციალური შეხვედრა 3 საათის ინტერვალში და არც ერთი პრესკონფერენცია. ასეთი იყო თბილისში მყოფი ამერიკის სახელმწიფო მდივნის დღევანდელი დღის განრიგი. მთავარი გზავნილები პრემიერთან შეხვედრის შემდეგ გახდა ცნობილი. რეგიონში შეერთებული შტატების გაძლიერებული წარმომადგენლობის მომენტი დადგა. ასე მიმართა პრემიერმა გახარია სახელმწიფო მდივანს მისასალმებელ სიტყვაში. თუმცა რა ლოჯისტიკური წინადადებები იყო განხილული, ოფიციალური პირები ჯერ ამ საკითხზე არ საუბრობენ. საუბრობენ იმაზე, რომ თანამშრომლობა თავდაცვის და უსაფრთხოების სფეროში უფრო მეტად გაღრმავდება. მხარეებმა განიხილეს დღეს შეხვედრებზე საქართველო ამერიკის შეერთებული შტატების სტრატეგიული პარტნიორობის ძირითადი მიმართულებები და ქვეყნებს შორის არსებული მტკიცე თანამშრომლობის კიდე უფრო მეტად გაღრმავების პერსპექტივები. გიორგი გახარიამ აღნიშნა, რომ ამერიკის შეერთებული შტატების უმნიშვნელოვანესი დახმარება პანდემიასთან გამკლავების პროცესში და სტრატეგიულ პარტნიორ სახელმწიფოს მადლობა გადაუხადა ამის გამო. შეხვედრაზე ყურადღება დაეთმო ასევე საქართველოსა და რეგიონში არსებულ უსაფრთხოების გარემოს და რეგიონული საერთაშორისო უსაფრთხოების გამტკიცების მიზნით საქართველოსა და ამერიკის შეერთებული შტატების თანამშრომლობას. მთავრობის მეთაურმა სახელმწიფო მდივანთან შეხვედრისას საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებში უსაფრთხოებისა და ჰუმანიტარული თვალსაზრისით არსებულ რთულ ვითარებაზეც გააკეთა აქცენტი. სახელმწიფო მდივანმა კიდევ ერთხელ დაადასტურა ამერიკის შეერთებული შტატების ურყევი მხარდაჭერა საქართველოს სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობისადმი, ასევე ქვეყნის ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციისადმი. შეხვედრაზე ხაზი გაესვა ასევე თანამშრომლობას სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობის შემდგომი გამტკიცებისა და ქვეყნის დემოკრატიული განვითარების მიმართულებებით. ბატონო პრემიერ-მინისტრო, ძალიან მიხარია, რომ აქ ვიმყოფები. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები იქნება განსახილველი და ყველა თქვენს მიერ ჩამოთვლილი ასპექტი შესაბამისად მოვინიშნეთ. ჩვენ შესანიშნავი მეგობრები ვართ უკვე 30 წელია. მხარს გიჭერთ დემოკრატიულ საკითხებში და ერთად მუშაობთ იმ საკითხებზე, რომლებიც თქვენი ქვეყნის ოკუპაციიდან მომდინარე ტკივილსა და სირთულეებს უკავშირდება. ყველაფერს გავაკეთებთ მომავალშიც თქვენი ქვეყნის დემოკრატიზაციის პროცესის მხარდასაჭერად. ინსტიტუტების გასაძლიერებლად, რაც მნიშვნელოვანია თავისუფალი და სამართლიანი არჩევნებისთვის და ყოველივე იმისთვის, რაც მომდინარეობს ჯანსაღი დისკუსიიდან და დემოკრატიიდან. მადლობას გიხდით მასპინძლობისთვის. ვაფასებ ამ შესაძლებლობას და მოხარული ვარ თქვენთან შეხვედრით. რა თქმა უნდა, მადლობას გიხდით შეერთებული შტატების მხარდაჭერისთვის ახალი კორონავირუსის დაძლევის საქმეში. კარგად მოგეხსენებათ, რომ ძალიან წარმატებული თანამშრომლობა გვაკავშირებს ლუგარის ლაბორატორიის სახით, რომელიც მეტად საკვანძო ასპექტია ახალ კორონავირუსთან ბრძოლის საქმეში. უპირველეს ყოვლისა, ხაზი მინდა გაუსვა, რომ ნამდვილად ვაფასებთ შეერთებული შტატების ხალხისა და მთავრობის უწყვეტ მხარდაჭერას საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტისადმი. კარგად იცით, რამდენად მნიშვნელოვანია ეს საკითხი ჩვენი ქვეყნისთვის, რომლის ტერიტორიები ოკუპირებულია, რადგან საოკუპაციო ძალები კვლავ არიან განთავსებულნი ჩვენს მიწაზე. ჩვენ ვიცით, რომ ეს სტრატეგიული პარტნიორობა უპირველეს ყოვლისა ეფუძნება ფასეულობებს, თავისუფლებას, დემოკრატიას და, რა თქმა უნდა, საერთო გეოსტრატეგიულ ინტერესებს. რეგიონისთვის ამ ძალიან ცვალებად დროში ვაცნობიერებთ, რომ ეს საკითხებია განსახილველი. ძალიან კარგი შესაძლებლობა გვეძლევა მნიშვნელოვანი საკითხების განსახილველად შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის, თავდაცვისა და უსაფრთხოების, ეკონომიკისა და დემოკრატიის კონსოლიდაციის საკითხებზე თანამშრომლობის გასაღრმავებლად. მინდა დაგარწმუნოთ, რომ ნამდვილად გვგრძნობთ, რომ ჩვენი თანამშრომლობისა და პარტნიორობის გაძლიერების, ასევე ამ რეგიონში შეერთებული შტატების გაძლიერებული წარმომადგენლობის მომენტი დადგა. კიდევ ერთხელ მოგესალმებით და მადლობას გიხდით საქართველოში ვიზიტისთვის.
Mike Pompeo იყო მეექვსე სახელმწიფო მინისტრი, რომელიც სტუმრობდა თბილის, ის მეუღლესთან ერთად ჩამოვიდა საქართველოს დედაქალაქში და თბილისი იყო ევროპაში მისი ბოლო გაჩერება. ამის შემდეგ ის ისრაელში გაემგზავრება და ბენიამინ ნეთანიაჰუსთან ერთად ისაუბრებს ირანის სანქციების გაფართოების შესახებ. ზოგადად, ყველა ქვეყანაში, სადაც ტურნეს ფარგლებში Mike Pompeo ჩავიდა, მას განსხვავებული გზავნილები აქვს. Mike Pompeo მნიშვნელოვანი ფიგურაა, იცით, საერთაშორისო ასპარეზზე აკუმულირებულ ინფორმაციას ის პირადად აწვდის ოვალურ კაბინეტში ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს. მიუხედავად იმისა, რომ ის ორ თვეში დატოვებს პოსტს მისი ვიზიტით, თეთრმა სახლმა პირდაპირ თქვა, რომ საქართველოს მხარდაჭერა უცვლელია ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან და მსოფლიო პოლიტიკურ რუკაზე შტატები საქართველოს ლობირებს, ვინაიდან საქართველო არის სამაგალითო პარტნიორი და რეფორმების კუთხით დომინანტი რეგიონში. მადლობა, ნატა მახულაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მთავრობის ადმინისტრაციაში გამართულ შეხვედრას ესწრებოდნენ საგარეო საქმეთა მინისტრი და ამერიკაში საქართველოს ელჩი დავით ზალკალიანმა და დავით ბაქრაძემ მოგვიანებით მედიასთან განხილულ საკითხებზე ისაუბრეს. ქვეყნის პირველმა დიპლომატმა არჩევნებსა და ოპოზიციის პროტესტზე დასმული კითხვის საპასუხოდ აღნიშნა, რომ Mike Pompeo-სთან შეხვედრაზე საუბარი ქვეყნის შიდა პოლიტიკურ პროცესებზე არ ყოფილა. არჩევნები კი შიდა პროცესია. მისივე თქმით, მთავარი სტრატეგიული პარტნიორის სურვილია საქართველოში ვითარება იყოს სტაბილური. ძალიან შინაარსიანი და საგნობრივი საუბარი იყო ამერიკა-საქართველოს სტრატეგიული პარტნიორობის ყველა ძირითად მიმართულებაზე. მოგეხსენებათ, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ძალიან მკაფიოდ განაცხადა, რომ აუცილებელია ამერიკის შეერთებული შტატების ჩართულობა კიდევ უფრო გაიზარდოს საქართველოში. სწორედ მხედველობაშია ამერიკის შეერთებული შტატების მეტი ყოფნა საქართველოში ყველა მიმართულებით, როგორც თავდაცვის და უსაფრთხოების, ისე ეკონომიკური მიმართულებით, ასევე დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერების თვალსაზრისით, და ვფიქრობ, რომ ეს შეხვედრა ჩვენ მნიშვნელოვან ხელშესახებ შედეგებს მოგვიტანს. რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ დაფიქსირდა ამერიკის შეერთებული შტატების ურყევი მხარდაჭერა საქართველოს სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ, საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის მიმართ. საგნობრივი დეტალური საუბარი იყო იმ სერიოზულ უსაფრთხოების გამოწვევებზე, რომელიც ჩვენს წინაშეა. რეგიონში შექმნილი სიტუაცია იყო განხილვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება და თან ხვდებით ჩვენს მთავარ სტრატეგიულ პარტნიორთან, რომ საქართველო, რა თქმა უნდა, ამერიკის გარეშე საქართველოს ძალიან გაუჭირდება ამ გამოწვევებთან გამკლავება. ამიტომ მათი მხრიდან, ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის მხრიდან არის სრული მზაობა ეს თანამშრომლობა განვითარდეს, თვისობრივად ახალ დონეზე ავიდეს. ჩვენ მომავალში უნდა ველოდეთ ამერიკის მეტ ჩართულობას, მეტ აქცენტებს რეგიონთან მიმართებაში, საქართველოსთან მიმართებაში, რადგანაც კიდევ ერთხელ აღინიშნა, რომ საქართველო არის რეგიონში ამერიკის შეერთებული შტატების ყველაზე ახლო მოკავშირე, სანდო პარტნიორი, დასაყრდენი. ჩვენ შევეხეთ საქართველოში დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერების თემას. რა თქმა უნდა, ამერიკის შეერთებული შტატები უაღრესად დაინტერესებულია, რომ პროცესები გადავიდეს პოლიტიკურ ჭრილში. აუცილებელია, რომ არ ყველაფერი დარჩეს კონსტიტუციურ ჩარჩოებში და კონსტიტუციურ ფარგლებში. ჩვენი მხრიდან მზაობა ამერიკის შეერთებული შტატებიც, რა თქმა უნდა, დაინტერესებულია ქვეყანაში სტაბილურობით, რომ პროცესები წავიდეს პოლიტიკური მიმართულებით და არავითარ შემთხვევაში ის არ გაცდეს სამართლებრივ ჩარჩოებს. სწორედ ამ კუთხით იყო საუბარი და ჩვენ გვაქვს იმის, რა თქმა უნდა, იმის თქმის საფუძველი გვაქვს, რომ აუცილებლად ჩვენს მთავარ სტრატეგიულ პარტნიორთან ერთად მომავალში გავაგრძელებთ მუშაობას, იგივე დემოკრატიული ინსტიტუტების ის დახვეწის თვალსაზრისი არ ყოფილა მას იმხრიდან რაიმე სახის ესეთი პირდაპირი ჩარევა რაღაცა. ეს ჩვენი შიდა პოლიტიკური პროცესია. ის არის ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორი, რომელიც მოუწოდებს ყველა საქართველოში მოქმედ ყველა პოლიტიკურ აქტორს, რომ პროცესები წავიდეს პოლიტიკურ ჭრილში, დარჩეს სამართლებრივ ჩარჩოებში. რა თქმა უნდა, ამერიკა საქართველოს შიდა საქმეებში ვერ ჩაერევა, არც არის ეს მათი სურვილი. მათი სურვილია, რომ საქართველოში სიტუაცია იყოს სტაბილური. ეს იყო ძლიერი მტკიცე სტრატეგიული პარტნიორების შეხვედრა, რომელმაც დაასახა გეგმები ყველა ჩვენთაგანისთვის მომავალი წლების განმავლობაში ამ ორმხრივი ურთიერთობის შემდგომი გაღრმავებისთვის. რა თქმა უნდა, თავდაცვა და უსაფრთხოება, საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაცია,
იყო ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რომელზეც ჩვენ ვიმუშავებთ. ჩვენ გვაქვს ის დოკუმენტები, რომელიც წლიდან წლამდე ახლდება და რომლის ფარგლებშიც ჩვენ დავინახავთ აი ამ პროგრესს მომავალი წლების, თვეების განმავლობაში. ჩვენ რასაკვირველია საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა იქ შექმნილი ოკუპირებულ რეგიონებში შექმნილი მძიმე ჰუმანიტარული მდგომარეობა იყო, რაზეც გაამახვილა პრემიერ-მინისტრმა ყურადღება და რაშიც გვაქვს სრული მხარდაჭერა ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან. ჩვენთვის COVID ინფექციით გამოწვეული ეკონომიკური მდგომარეობის გაჯანსაღებისთვის ამერიკის შეერთებული შტატები გამოთქვამს მზაობას, რომ დაეხმაროს საქართველოს, რაც გამოიხატება იმაში, რომ ჩვენ გვექნება მზარდი ეკონომიკური პროექტები ჩვენი ქვეყნისთვის დემოკრატიული განვითარების გზით. ამერიკის შეერთებული შტატები არის თავარი დასაყრდენი და ძლიერი პარტნიორი და საქართველო ამხრივ ამერიკისთვის არის კარგი მაგალითი ამერიკის მხარდაჭერის, როგორ მოაქვს დემოკრატიული პროცესების განვითარება ქვეყანაში. თავის ადმინისტრაციაში მისვლამდე მაიკ პომპეო შეხვდა პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილი აუდიენციის შემდეგ აცხადებს, რომ ოფიციალური ტურნეს ფარგლებში შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის ჩვენს ქვეყანაში ჩამოსვლა კიდევ ერთხელ ადასტურებს საქართველოს, კავკასიის და შავი ზღვის მნიშვნელობას ამერიკისთვის. ეს იყო შეხვედრა, რომელიც კიდევ ერთხელ ადასტურებს, თუ რამდენად ახლოს ვართ ამერიკა და საქართველო, რამდენად მყარი არის ამერიკის მხარდაჭერა საქართველოსთვის, ამ რეგიონისთვის, მით უმეტეს დღეს, როცა ამ რეგიონში ცვლილებები მიმდინარეობს, ამერიკის დღევანდელი გადაწყვეტილება, რომ ჩამოსულიყო სახელმწიფო მდივანი საქართველოში, იმის მერე რაც საფრანგეთში და ისრაელამდე, ანუ მისი ერთ-ერთი მთავარი პარტნიორი და მეორე ევროპაში ძალიან სერიოზული მოკავშირე, ამ რიგში რო ჩასვა საქართველო, ეს იმისი ნიშანი არის, რომ ამერიკა ჩვენს გვერდით დგას. მე ამისთვის მადლობა გადაუხადე. ძალიან მნიშვნელოვანი არის ასევე, რომ ამ COVID-ის კრიზისის ფონზე ამერიკამ კიდევ ერთხელ განაახლა მისი მხარდაჭერა ეკონომიურად და სამომავლოდ იმისთვის, რომ ჩვენ შევძლოთ და მივიღოთ ის ვაქცინები, რომელიც დაგვჭირდება, როგორც კი გამოვა და ამის საშუალება მოგეცემა. ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ სტრატეგიულად ამერიკა ამ რეგიონში არის ჩვენი მხარდაჭერი და იცის, რომ საჭირო არის, რომ უფრო აქტიურად იყოს ჩართული ამ რეგიონში. მისი განცხადებები, რაც მოვისმინეთ დღეს ყარაბახის შესახებ და ჰუმანიტარული დახმარება, არის ნიშანი იმისი, რომ ამ სამშვიდობო პროცესში იქნება ჩართული ამერიკა და ეს გამეორა სახელმწიფო მდივანმა და ჩვენი ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე მტკივნეული საკითხი, რაც არის ოკუპირებული ტერიტორიები, ამის მიმართ კიდევ ერთხელ გამყარა ამერიკამ თავისი პოზიცია, თავისი მხარდაჭერა ჩვენი სუვერენიტეტისთვის და ტერიტორიული მთლიანობისთვის და მზადყოფნა იმისთვის, რომ აქაც სამშვიდობო პროცესი, მოლაპარაკებები იყოს განახლებული და გაძლიერებული, რაც ჩვენთვის არის უაღრესად მნიშვნელოვანი. ეს ყველაფერი ნიშნავს, რომ იქნება მეტი ამერიკა საქართველოში, რეგიონში და საქართველო რჩება ამერიკის პოლიტიკის ერთ-ერთი მთავარი და მყარი საყრდენი ამ რეგიონში და ამისთვის ძალიან მადლობელი ვართ. სახელმწიფო მდივან პომპეოსთვის სასიამოვნო იყო პრეზიდენტ ზურაბიშვილთან შეხვედრა ორბელიანის ისტორიულ სასახლეში, სადაც ადრე ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო იყო განთავსებული. შეხვედრაზე სახელმწიფო მდივანმა შეერთებული შტატების სახელით საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობისადმი ერთგულება დაადასტურა და გლობალური ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლაში შეტანილი მნიშვნელოვანი წვლილისთვის ქვეყნის მიმართ პატივისცემა გამოხატა. სახელმწიფო მდივანი იმყოფებოდა საპატრიარქოში, ის კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორე შეხვდა მაიკ პომპეოსთან ერთად, იმყოფებოდა საქართველოსში ამერიკის ელჩი კელი დეგნანი.
სახელმწიფო მდივანი პომპეო სიამოვნებით შეხვდა მის უწმინდესობას საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის პატრიარქ ილია მეორეს. შეხვედრისას სახელმწიფო მდივანმა და მისმა უწმინდესობამ განიხილეს საქართველოს მნიშვნელოვანი როლი მსოფლიოში რელიგიის თავისუფლების მხარდაჭერის კუთხით. საპატრიარქოში აუდიენციის შემდეგ სახელმწიფო მდივანმა სასტუმრო შერატონში სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებს მოუსმინა პროტოკოლის მიხედვით არასამთავრობო ორგანიზაციებთან შეხვედრისთვის სულ 35 წუთი იყო განკუთვნილი. აღნიშნული შეხვედრა თავდაპირველად დაგეგმილი არ ყოფილა და სახელმწიფო მდივნის საქართველოში ვიზიტის დღის წესრიგში მოგვიანებით შევიდა, რაც შეეხება განსახილველ საკითხებს. უფლებები საქართველოსთვის წარმომადგენელმა კახაციქარიშვილმა მაიკ პომპეოსთან შეხვედრის დასრულების შემდეგ განაცხადა, რომ განხილვის მთავარი თემა იყო სასამართლოში არსებული არება მისი ვეთქვით დღევანდელ შეხვედრაზე მაიკ პომპეოსთან 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები არ განუხილავთ. სახელმწიფო მდივანი პომპეო სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებს სასამართლო რეფორმასა და საქართველოს განვითარებაში სამოქალაქო საზოგადოების როლზე გულწრფელი და ღია საუბრისთვის შეხვდა. სახელმწიფო მდივანმა აღნიშნა საქართველოს ბოლოდროინდელი ძალისხმევა სასამართლო რეფორმის კუთხით და სამოქალაქო საზოგადოების მნიშვნელოვანი როლი კანონის უზენაესობის ხელშეწყობასა და თანამედროვე სახელმწიფო ინსტიტუტების განვითარებაში. თუმცა ყველა შეეთანხმდა, რომ გასაკეთებელი კიდევ ბევრია და შეერთებული შტატები მზადა მხარდაჭერის გასაგრძელებლად. შეხვედრაში ჩართული იყო საქართველოში მოღვაწე მრავალი პროფესიონალური არასამთავრობო ორგანიზაციის ნაწილი, მათ შორის საქართველოში ამერიკის სავაჭრო პალატა, ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრი, საქართველოს დემოკრატიის ინიციატივა, ღია საზოგადოების ფონდი, უფლებები საქართველო და საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო. ყურადღება გავამახვილეთ ყველა იმ პრობლემაზე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ქვეყნისთვის და პირველ რიგში ეს არის პრობლემები კანონის უზენაესობის, სასამართლო ხელისუფლების და დემოკრატიული მართველობიდან უკუსვლის მიმართულებით. ჩვენ არ გვაქვს კარგი სასამართლო სისტემა და მოხდეს შეთანხმება იმაზე, რომ ჩვენი სასამართლო სისტემა საჭიროებს ფუნდამენტურ რეფორმას. ეს არის პოლიტიკური შეთანხმების საკითხი. ეს საკითხი დავსვით ჩვენ და ნაწილმა, მონაწილეების ნაწილმა, რაც შეეხება პოზიციას სახელმწიფო მდივნისა და საელჩოს მხრიდან არის ის, რომ სამოქალაქო საზოგადოებამ უნდა გავაგრძელოთ მუშაობა ამ საკითხებზე. ამერიკის საელჩოს ინტერესი იყო კონკრეტულად სასამართლო, სწორედ ამიტომ ვარ ჩვენ კონკრეტული პირები, ვინც სასამართლოზე მუშაობთ ჩერჩეულები დღეს აქ. თუმცა რა თქმა უნდა, მივაწოდეთ სახელმწიფო მდივანს ინფორმაცია ქვეყანაში ზოგადად მიმდინარე მოვლენებზე, განსაკუთრებით საარჩევნო დავებზე. მაიკ პომპეო საქართველოსა და კიდევ 6 ქვეყანაში ვიზიტს შეაფასებს მას შემდეგ, რაც ვაშინგტონში დაბრუნდება და პრესკონფერენციას გამართავს. მანამდე გავრცელდა მისი პირველი განცხადება ტვიტერის გვერდზე, რომლის მიხედვითაც აღფრთოვანებულია თბილისში ყოფნით და აღნიშნავს, რომ შეერთებული შტატები მზად არის საქართველოს ევროატლანტიკური კავშირების გაღრმავებასა და დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერებაში დაეხმაროს. აღფრთოვანებული ვარ თბილისში ყოფნით. შეერთებულ შტატებსა და საქართველოს მტკიცე ურთიერთობა აკავშირებს, რომელიც თავისუფლებისა და დამოუკიდებლობისადმი ჩვენს ერთგულებას ემყარება. ჩვენ მზად ვართ დავეხმაროთ საქართველოს ევროატლანტიკური კავშირების გაღრმავებასა და დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერებაში. ოფიციალური შეხვედრების გამართვამდე სპეციალური განცხადება გავრცელა ამერიკის შეერთებული შტატების საელჩომაც. დიპლომატიური უწყების განმარტებით სახელმწიფო მდივანი ჩვენს ქვეყანაში იმყოფება იმისთვის, რათა კიდევ ერთხელ გაუსვას ხაზი შეერთებული შტატების მტკიცე მხარდაჭერას საქართველოს მიმართ. სიხარულით მივესალმებით სახელმწიფო მდივან პომპეოს ულამაზეს ქალაქ თბილისში. სახელმწიფო მდივანი აქ იმყოფება იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ გაუსვას ხაზი შეერთებული შტატების მტკიცე მხარდაჭერას საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ, ასევე ჩვენი საერთო ღირებულებების, თავისუფლებისა და დემოკრატიისადმი ერთგულებას. სახელმწიფო მდივანი პომპეო განიხილავს საქართველოს დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერებისთვის საჭირო ძალისხმევას და ყურადღებას გაამახვილებს თავისუფალ და სამართლიანი არჩევნების მნიშვნელობაზე.
Mike Pompeo's visit is parallel to the Gantz American Shared Tabulistata Bissaham to put Department Mats, Mashar Nulerum, Ophiciálur, Washington, Zadar, Istahmar, Sakartulos, Ebro Atlantic Recapture, Bisgarma, Bashidam, Harsucher, Sakartul, Sovereign, Tetsada, Territorium, Trianovas, Sartashur, Sodaria, Busas Grobshe, Agnish Lugans had the Bastanir to Informatia, America, Sakartulos, Urtir to Babishes, Hebromos, Saubaria, Sakartulos, Mike Pompeo's visit, Sadadag, Mushahodra, Zamastasaham to put Department of Ophiciálur, Webber, the Gam, Kornabul Informatis, Tanahmat. Damuk in the Blobis Mopo Bidan, Sakartolum, Stambich, the Progress Mirce, Corruptist in Alleg Zolashi, Tana Medro, Sakam Zipo Institute of Misgan Tarabasa, the Global Rus of Tobis Gazlera Pasha. Opposition party of Maroblevitz, who are some of the parliament, Cheslos and Mike Pompeo's visit is parallel to the Axia Gamertes, Matsos Halli Judge Checkmist, Felicis Tidisa Concerto Darbaziden Operamte, Helsheger at Cescos Okmobis Analogistic Arabiromel sets etzera Gag Albebulia. Nino Arguliani, Guert, the Batemis, the Talabit, Pirda Piratershin, in Rogor Chaya, Axiam, Daragans Hadabiga, at his opposition party, Mr. Armament Gelema. Თამთა ოპოზიციის აქცია პერფორმანსი, რომელიც თავდაპირველად დუმილით დაიწყო და მოგვიანებით ხმამაღალი განცხადებებით გაგრძელდა, რუსთაველის გამზირზე უკვე დასრულებულია. რუსთაველიდან ფეხით გადმოინაცვლეს მსვლელობა იყო პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიამდე, სადაც სწორედ გაკეთდა პოლიტიკური განცხადებები ოპოზიციური პარტიების ლიდერების მხრიდან. ოპოზიცია დღევანდელი აქციით კმაყოფილია და ამბობს იმას, რომ მათი მთავარი გზავნილი და მიზანი შესრულებულია, ვინაიდან მათ სურდათ, რომ გამოეხატათ მადლიერება ამერიკის შეერთებული შტატების მიმართ იმ პოლიტიკის გამო, რომელსაც ამერიკა საქართველოსთან დაკავშირებით ატარებს, და ასევე სურდათ, რომ ამერიკელ სტუმარს მათგან კიდევ ერთხელ შეეტყოთ ის, რომ არჩევნების შედეგებს არ აღიარებენ. ოპოზიციური პარტიები დარწმუნებულები არიან, რომ მათი მთავარი გზავნილების შესახებ ინფორმაცია მაიკ პომპეომდე უკვე მივიდა. Ასეთი მაგარი აქცია საქართველოსში არ ყოფილა, ეს იყო აქცია, რომლითაც ჩვენს მეგობრებს, ჩვენს მთავარ პარტნიორებს, მთელ მსოფლიოს გავაგონეთ ჩვენი ხმა. ხანდახან დუმილი უკეთ ლაპარაკობს ვიდრე პოლიტიკოსები და დღეს თქვენი დუმილი თქვენ აჩვენეთ, რომ ხმაწარტმეული ადამიანები, ხმაჩამორთმეული ადამიანები არ შეეგუებით ხმის ჩამორთმევას და არჩევნების გაყალბებას. ოპოზიციური პარტიები დღეს გავავრცელებთ განცხადებას, სადაც პირდაპირ გვაქვს ჩვენი პოზიციები ჩამოყალიბებული, დაწყებული თავისუფალი არჩევნებიდან, გაგრძელებული სამხედრო წარმომადგენლობის დით, თავისუფალი ვაჭრობით, ამერიკული ინვესტიციებით და რაც თავარია. დიახ, ჩვენ გვჭირდება ჩვენი ამერიკელი ძმების მხარდაჭერა იმისათვის, რომ სიყალბეს ვებრძოლოთ ქვეყანაში. ეს იყო მდუმარე, მაგრამ ამავე დროს ყველაზე ხმამაღალი აქცია, იმიტომ რომ ჩვენი მდუმარებით ჩვენ მთელ მსოფლიოს გავაგებინეთ. Ram zinavi tarabashi imqopebat dges kveqana atasobit adamiani gamovida tbilisis kuchebshi da aseti samakhaobrivi aktsia vegon didi khania tbilis araxsos. Акция парламенттан დასრულდა იმ პოლიტიკური განცხადებებით, რომელიც ახლა მაყურებელმა პირდაპირ ეთერში მოისმინა. Акციის ორგანიზატორებმა დაშლამდეთ ქეს ისიც, რომ ახალი არჩევნების ჩატარებამდე ისინი გამართავენ არაერთ შეხვედრას, თუმცა როდის და სად იქნება შემდეგი акция დღეს ეს არ დაკონკრეტებულა. მადლობა ოპოზიციის акციის დეტალებზე ისაუბრა ნინო არღლიანმა. საქართველოს პოლიტიკური მოთამაშეები ჩიხიდან უნდა გამოვიდნენ და მონაწილეობა მიიღონ ახალი პარლამენტის მუშაობაში, აცხადებენ ეუთო საპარლამენტო ასამბლეის წარმომადგენლები. ასამბლეის ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნებულ პრესრელიზში აღნიშნულია, რომ COVID-19 პანდემიის შედეგად შექმნილი სერიოზული გამოწვევების მიუხედავად, 31 ოქტომბერს საქართველოს 2 მილიონამდე მოქალაქე მივიდა საარჩევნო უბნებზე, რათა მათი ხმები იყოს გაგონილი. 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ გამომრჩეულთა ყველაზე მაღალი აქტივობა მეტყველებდა ამარჩევნების მნიშვნელობაზე და ყველა ქართველის ძლიერ დემოკრატიულ ვალდებულებაზე, განაცხადა ეუთოს მოკლევადიანი სადამკვირვებლო მისიის სპეციალურმა კოორდინატორმა ელონა ჯებრია ჰოჯამ. მან ხაზი გაუსვა საჩვენებლის გახლვის ინკლუზიური პროცესის მნიშვნელობას. ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის სადამკვირვებლო დელეგაციის ხელმძღვანელმა ფინელმა პარლამენტარმა პია კაუმამ კი კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ 31 ოქტომბერს ჩატარებული არჩევნები იყო კონკურენტული და ზოგადი ფუნდამენტური თავისუფლებები იყო დაცული. მან მოუწოდა ჩართულ მხარეებს გადალახონ ამჟამინდელი პოლარიზაცია და იმუშაონ ერთად სტაბილური პოლიტიკური გარემოსთვის.
ახლა როდესაც ეს პროცესი დასრულდა, ყველა არჩეულმა პოლიტიკურმა პარტიამ უნდა აიღოს კუთვნილი მანდატი, შევიდეს პარლამენტში და განაგრძოს მუშაობა ინსტიტუციების ფარგლებში. მოუწოდებ დაინტერესებულ მხარეებს, გადალახონ ამჟამინდელი პოლარიზაცია და ერთად იმუშაონ სტაბილური პოლიტიკური ჩარჩოსთვის. Am tutas politikur chixshim qopma partiebma unda gamonakhon gza da gadalakhon igi. Martali amamotsani sirtuli ashkaraa, tumtsa dadebiti shedegi sasisotskhlod mishnolovania sakartvelos demokratiuli momavlistvis. დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში პარლამენტში შედის 9 პარტია, ოპოზიციური პარტია. პირველად დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ჩატარდა არჩევნები, რომელიც იყო უფრო პროპორციული ვიდრე მაჟორიტარული. პირველად საქართველოს ისტორიაში ჩატარდა არჩევნები, სადაც იყო გათვალისწინებული ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების რეკომენდაციები, გასწორდა მთლიანად სამართლებრივი ჩარჩო, ახალი კანონმდებლობა შეიქმნა და გაჩნდა ოპოზიციას ასეთი რაოდენობა პარლამენტში არასდროს არ ქონია. ამიტომ ეს არის მართვისაც ძალიან კარგი შესაძლებლობა, რომ შევიდნენ პარლამენტში და პარლამენტი არის სწორედ ის ინსტიტუტი, სადაც უნდა მიმდინარეობდეს მსჯელობა ყველა პრობლემაზე, მათ შორის იმ ხარვეზების გამოსწორებაზე, რომელსაც ჩვენი პარტნიორებიც მიუთითებენ. ეს არის ცივილიზებული პოლიტიკური პროცესი. სწორედ ამ ცივილიზებული პროცესში დაბრუნების მომხრეა ყველა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორი და საერთაშორისო თანამეგობრობა. ეს არის მათი მოწოდება და ეს არის მათი სურვილი, რომ პროცესები დარჩეს პოლიტიკურ ჭრილში. საქართველოში ჩატარებული საპარლამენტო არჩევნების შედეგების გამოკვლევასა და შემოწმებას უნდა მოყვეს გამარჯვებულების მიერ მთავრობის ფორმირება, დამარცხებულების მიერ პარლამენტში ოპოზიციად შესვლა და ყველა მხარეს მიერ დემოკრატიული პროცესის გაგრძელება. ამის შესახებ ამერიკელი დიპლომატის, უკრაინაში შტატების პრეზიდენტის ყოფილი სპეციალური წარმომადგენლის და ნატოში ყოფილი წარმომადგენლის კურტ ვოლკერის სტატიაში აღნიშნული. ევროპული პოლიტიკის ანალიზის ცენტრის ვებსაიტზე გამოქვეყნებულ ტექსტში ვოლკერი აღნიშნავს, რომ სახელმწიფო მდივნის მაიკ პომპეოს ვიზიტს დიდი მნიშვნელობა აქვს. მისი თქმით, ოფიციალური ვაშინგტონის წარმომადგენელმა ხაზი უნდა გაუსვას იმას, რომ დემოკრატია მოითხოვს როგორც ძლიერ მთავრობას, ასევე ძლიერ პოლიტიკურ ოპოზიციას. აქვე ვოლკერი აღნიშნავს, რომ შეერთებულ შტატებს შეუძლია რუსული დათვის და ჩინური დრაკონის თავიდან მოცულების მიზნით კავკასიური ვეფხვის გაზრდას შეუწყოს ხელი. საქართველოში ბოლო დღეღამის განმავლობაში კორონავირუსით კიდევ 3.43 ადამიანი დაინფიცირდა, შემთხვევების მესამედზე მეტი კვლავ თბილისზე მოდის. სამწუხაროდ ვირუს ემსხვერპლა 37 პაციენტი, გამოჯამრთელდა 2529. თენგის ცერცვაძე შესაძლოა სამკურნალოდ კლინიკაში გადავიდეს, ეს იმაზეა დამოკიდებული, დამძიმდება თუ არა მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა ინფექციური საავადმყოფოს დირექტორს, რომელსაც COVID-19 გუშინ დაუდასტურდა. როგორც თავად ამბობს, 38 გრადუსამდე ტემპერატურა, ხველა, ყელის ტკივილი და სისუსტე აღენიშნება. როგორც ქვეყნის მთავარი ინფექციონისტი განმარტავს, ამ ეტაპზე მხოლოდ ვიტამინებს, სიცხის დამწოვებს და ბევრ სითხეს იღებს. მისთვის უცნობია ინფიცირების წყარო. თბილისის ინფექციურმა საავადმყოფომ გუშინ გაავრცელა ინფორმაცია, რომ ვინაიდან თენგის ცერცვაძე აღენიშნება მსუბუქი სიმპტომები, შესაბამისად სტაციონარში ყოფნას არ საჭიროებს და ის სახლში მკურნალობს. ცნობისთვის ინფიცირებულია თენგის ცერცვაძის მეუღლეც.
Hobis Kolkhetis 15 pekhburtals koronavirusi daudasturda klubis khamzghanelis Bejan PPS informatsiit sportsmenebi akhla karantinshi imqopebian misi vetkmit gundma bolo matchi 3 dghis tsin gorshi gamarta. Dghes covid testze pasukhs kidev 5 pekhburtali elodeba. Gundis danarcheni tsavrobi da mtsurtnelebi izolatsiashi imqopebian. Matchoris arian სამი მწვრთნელი და დანარჩენი ფეხბურთელი და პლუს ერთი ადმინისტრაციის თანამშრომელი. ამბიჭების მდგომარეობა არის სტაბილური, ზოგიერთს აღინიშნება ცხელება, მაგრამ სხვა სიმპტომები ჯერჯერობით არ აღინიშნებათ. გადაყვანილი არიან ზუგდიდის COVID სასტუმროებში ყველანი, ვისაც აღინიშნებოდა ცხელება და დაუდასტურდა COVID დადებითი. დანარჩენები იმყოფებიან იზოლაციაში. დღეს ველოდებით კიდევ 4 პასუხს. Vandalizmi Kobuletshi, Misha Chamodi, Mshenebare Tadzris Ghobeze, Utsnoba Pirebma, Aghnishnuli Tsarzarebi Gaaketes, Faktze Uke Datsqebulia Gamodzeba, Misha Chamodis Garda Datsarilia, Utsenzure Shnarsis Epitetebits Mokhtarze, Administratsiuli Samartal Tsarmoeba Mimdinareobs. Რატქმა უნდა მიუღებელი არის ნებისმიერი ვანდალური ქმედება და ჩვენთვისაც რა თქმა უნდა როდესაც საკულტო ნაგებობაზე და თქვა მის ობეზე ხდება რაღაც წარწერები მიუღებელია და იმისგან ვისაც არის ვინც ამას აკეთებს რა თქმა უნდა მისი მხრიდან არის ეს დაბალი კულტურის გამოვლენა. დღეს სხვა ამბებზე ვისაუბრებთ რეკლამის შემდეგ, ასე რომ დაგველოდეთ. Reklamis shemdeg Khronika kvlav pirdapir etershia. Mtsopliashi koronavirusit inficirebulta saerto raodenoba ukve 56 milions miuakhlovda. Gardatsvrelia 1,344 milionamde adamiani gankurnebulta ritsqi ki daakhlobit 39 milionia kvlav mtsavia vitareba Evropis mashtabit, sadats gardatsvrel covid patsienta ritsqi rekordulad izrdeba Austriashi mashtaburi chaketva 6 dekembramdea zalashi, tumtsa misi gakhangrdzleveba kveqanashi shekno epidvitarebaze ikneba damokidebuli. Inficirebis მზარდი მასშტაბის გამო შეზღუდვები დაწესდა სერბეთში, სადაც საღამოს 9 საათიდან დილის 5 საათამდე მუშაობის უფლება აქვთ მხოლოდ აფთიაქებს, ბენზინგასამართ სადგურებს და სურსათ-სანოვაგის მაღაზებს. ეპიდვითარება საინტერესოა მეზობელ ქვეყნებში. სომხეთში ბოლო 24 საათში ინფიცირების 984 შემთხვევა გამოვლინდა, აზერბაიჯანში ეს მონაცემი 2075-ია. თურქეთში კი 4000-მდე COVID დადებითი პაციენტი აღრიცხეს. Israel Masiris Army Sada, Iranis Hutsis, Zalabis in Ardek Sahiro, Yerishabi Mitana, Israelis Taudatus Rabis Gans Hadabit as Nabuji Masham, the Gadad Gest, Rats Israelis Kotnel Golanis, Maglobebze, Asapet Kabelimos of Bulobebeh Machines. Siris Sam to Posa Informatio Sagan to Azhadeps, Rom, Israelis, Yerishabs, Sami Jaris Katsiems, her player Tiki Dashalda, Sahiro Dartmaps, Syria, Israelis Agressia Utsoda. Azerbaijanis prezidenti ცეცხლის შეწყვეტის შემდეგ მთიან ყარაბახს ეწვია. Მისი განცხადებით 37 წლის განმავლობაში მიყენებული ზარალის აღრიცხვა დაიწყო და პასუხისგებელ პირთა საკითხს სასამართლო განიხილავს. Სომხეთის პრემიერ-მინისტრის მტკიცებით გასულ კვირას ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებას ხელი არმის დაჟინებული მოთხოვნის საფუძველზე მოაწერა. Შეთანხმების თანახმად აზერბაიჯანმა ანკლავის სიდიდით მეორე ქალაქ შუშაზე მოიპოვა კონტროლი. Სომხეთის შეარაღებულმა ძალებმა შეთანხმებით განსაზღვრული ტერიტორიები 1 დეკემბრამდე უნდა დაიწყოს. Რუსეთის დუმა მხარი დაუჭირა კანონპროექტს, რომელიც ქვეყნის პრეზიდენტს და მის ოჯახს პოსტის დატოვების შემდეგაც კი სისხლის სამართლის დევნისგან იმუნიტეტს ანიჭებს. Კანონპროექტი ივლისში ჩატარებული რეფორმის შედეგად ამტკიცებული საკონსტიტუციო ცვლილებების ნაწილ შეადგენს. Იმუნიტეტი გულისხმობს, რომ უკვე ყოფილი პრეზიდენტი და მისი ოჯახი დაცული იქნება პოლიციის მხრიდან ჩხრეკის, დაკითხვის და ქონების კონფისკაციისგან. დოკუმენტი დუმაში კიდევ ორ მოსმენას გაივლის, რის შემდეგაც ზედა პალატას და საბოლოოდ თვითონ პუტინს გადაეცემა ხელმოსაწერად.
ამერიკის შეერთებული შტატები ავღანეთიდან და ერაყიდან ჯარების ნაწილის გაყვანას გეგმავს. თავდაცვის დეპარტამენტის განცხადებით, ამერიკა ავღანეთსა და ერაყში სამხედროების რაოდენობას 2500-ით შეამცირებს. გეგმა პენტაგონმა უკვე დაამტკიცა. დონალდ ტრამპის ის გადაწყვეტილება რამდენიმე რესპუბლიკელმაც გააკრიტიკა. სენატის უმრავლესობის ლიდერმა მიჩ მაკკონელმა გეგმას შეცდომა უწოდა და ტრამპს მოუწოდა თეთრი სახლის დატოვებამდე თავი შეიკავოს თავდაცვის და საგარეო პოლიტიკის კუთხით მნიშვნელოვანი ცვლილებებისგან. Ნევადის შტატში ტყის ხანძარი გაჩნდა, ცეცხლი და ძლიერი კვამლი ქალაქ რენოში მდებარე დასახლებულ უბნებზე გავრცელდა, დაიწვა რამდენიმე საცხოვრებელი სახლი, თუმცა არავინ დაშავებულა. ხანძრის გავრცელებას ძლიერმა ქარმა ხელი შეუწყო. შექმნილი ვითარების გამო ნევადის გუბერნატორმა შტატში საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადა. Ხალ იოტას ცენტრალური ამერიკის რეგიონში ნამდვილი ქაოსი მოყვა. ჰონდურასის პრეზიდენტის განცხადებით სტიქიის გამო რისკის ქვეშ არის ქვეყნის მოსახლეობის უმეტესი ნაწილი. ქარიშხალს თან ინტენსიური ნალექით სახლავს, რის გამოც ადიდდა მდინარეები, დაიტბორა სოფლების ნაწილი. ჰონდურასის ხელისუფლების გადაწყვეტილებით დროებით დაკეტილია ხიდები და მაგისტრალები, სტიქიის ზონაში მოყოლილი მოსახლეობისთვის კი თავშესაფრებია მოწყობილი. Ახალი ორლეანის ხელისუფლების გადაწყვეტილებით 2021 წელს ეგრეთ წოდებული მსუყე სამშაბათის, იმავე მარდი გრას კარნავალი აღარ გაიმართება. მძიმე მარხვის დაწყებამდე ტრადიციულ კარნავალში მილიონზე მეტი ადამიანი მონაწილეობს, თუმცა პანდემია მოცემულობას ცვლის და უსაფრთხოების ნორმებიდან გამომდინარე ხალხ მრავალ თავყრილობებზე უარის თქმა გადაწყდა. ქრონიკა ორზე ამი დასრულებულია, თუმცა პირდაპირ ეთერში დავბრუნდებით ცოტა ხანში. 3 საათზე პარტია ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისში კეთდება განცხადება, რომელსაც პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ. დროებით.